დემოკრატიული პროგრესული პარტიის კანდიდატმა ლაი ცინდემ ტაივანის საპრეზიდენტო არჩევნებში გაიმარჯვა. Ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებში უკვე მესამედ იმარჯვებს ერთი და იმავე პარტიის წარმომადგენელი. Taiwanis მოკავშირეები, შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და ევროპის ქვეყნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ტაივანში ჩატარდა დემოკრატიული არჩევნები. Პირველ რიგში ტაივანელებს უნდა მიულოცოთ ის, რომ ქვეყანაში მორიგი დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. Რაც ეხება იმას, თუ რა მოხდება ამის შემდეგ, მოგახსენებთ, რომ ჩვენ არ უსურს ვიხილოთ რაიმე ცალმხრივი ცვლილება ტაივანის სახელმწიფო სისტემაში. Ამ სიტუაციაში ძალის გამოყენებას არ ვემხრობით. Ახალ პრეზიდენტს კი ვუსურებთ წარმატებას. Მართველი პარტიის მხარდამჭერები შაბათ საღამოს ტაიბეიში დემოკრატიული პროგრესული პარტიის შტაბინასთან შეიკრიბნენ და არჩევნებში გამარჯვება აღნიშნეს. Ახლად არჩეულ პრეზიდენტს ლაი ცინდეს უამრავი ადამიანი შეეგება. Იგი შტაბინაში საერთაშორისო მედიასაც შეხვდა.